დღეს 25 წელი შესრულდა, რაც მერაბ კოსტავა დაიღუპა ამ ადგილას. ჩვენ კონსერვატორები ვცდილობთ, რომ საქართველოს და მის მომავალთაობას განსაკუთრებით არ დაავიწყდეს მერაბ კოსტავას ხსოვნა. ჩვენ სიმბოლურად მერაბის მეგობრები, ხარაგაულელები, მისი თანამოაზრეები, თანამებრძოლები სიმბოლურად აღვნიშნავთ ხოლმე გარდაცვალების დღეს, მიკრიბებით მის გარდაცვალების ადგილზე და პატივს მივაგებთ მის ხსოვნას. დიდი იყო დანაკლისი საქართველოსათვის მერაბის გარდაცვალება. რამეთუ მას ჰქონდა ძალა იმისა, რომ გაერთიანებიო მთელი საქართველო, მთელი ერთმა შტატს შეეკრა და ძალიან დააკლდა მერაბის საქართველოს და შემდგომ განვითარებულ მოვლენებს საქართველოში. ბატონი მერაბი, გახლავთ ქართულ ისტორიაში ფენომენალური მოვლენა. იმ თვალსაზრისით, თუ როგორი უნდა იყო თავისუფლებისათვის და დამოუკიდებლობისათვის მებრძოლი რაინდი, სწორედ ესეთი რაინდი იყო ბატონი მერაბი. და იგი როგორც კეთილშობილი და ღვთისაგან ბოძებული დიდი მადლით აღსავსე კაცთმოყვარე რაინდი ასე დარჩება ქართულ ისტორიაში.